მოღვაწეობას. მედიატური ფარმაცევტულ საწარმო ავერსი რაციონალში ღონისძიების მიზანი ქართული მედიის წარმომადგენლებისთვის ფარმაცევტული წარმოების გაცნობა იყო. სტუმრებმა დაათვალიერეს საწარმო, ასევე ახალი ლაბორატორია, რომელიც რამდენიმე თვეა რაც გაიხსნა. ავერსი რაციონალმა პირველი მედიკამენტი მომხმარებელს 2005 წელს შესთავაზა, კომპანია 143 დასახელების პროდუქციას აწარმოებს. ჩვენი დღევანდელი შეხვედრის მიზანია სწორედ ის, რომ ფართო საზოგადოებას გავაცნოთ, რომ ავერსი რაციონალი ნამდვილად არის მსოფლიო დონის წარმოება და ნამდვილად უშვებს უმაღლესი ხარისხის მედიკამენტებს. მე ზოგადად მივესალმები ასეთ შეხვედრებს, ეს არის მედიატური ჟურნალისტებისთვის. ბუნებრივია ჟურნალისტებს გვაქვს ძალიან ბევრი შეკითხვა, ის რაც აქვს საზოგადოებას, ვთქვათ, მედიკამენტების დამზადება როგორ ხდება, როგორ ხდება ფასწარმოქნა, როგორი არის ხარისხი და ასე შემდეგ. ძალიან სასიამოვნოა, რომ ჩვენ მოგვეცა შესაძლებლობა ეს შეკითხვები დაგვესვა და უშუალოდ ამ კომპანიის ხელმძღვანელობისგან მიგვეღო პასუხები და ის თავად იყო დღეს ჩვენი გიდი.